მოგესალმებით. მე გოგა ლაზრიშვილი იგივე სვანციკა მასი ვაგრძელებ გაკვეთილებს. დღეს გვაქვს რიგით მერვე გაკვეთილი მე-6 კლასის მასალის. ჩემი სტილი იცით მუშაობის ვიხსენებთ წინა გაკვეთილებზე შესწავლით გავლილ მასალას, წინა კლასში გავლილ მასალას. სადაგზა ვაკეთებთ კიდე საინტერესო ამოცანებს, რომელიც ფიქრობ უფრო მეტ ხიბლს ზენს მათემატიკას და ხვდებით თუ რაოდენ სასიამოვნო და კარგი მეცნიერებაა მათემატიკა, როგორც ცნობილი გამონათქვამებიდან ვამბობ ხოლმე მე გენიოსების გამონათქვამები და ეს არის რაღაცა მუსიკა, მათემატიკა ეს არის ხელოვნება, ეს არის დაუსრულებელი სიმფონია და ასე შემდეგ. მათემატიკა აღწერს მოვლენებს, ამასაც ამბობენ და ძალიან ბევრი ისეთი გამონათქვამია მათემატიკის შესახებ, რომც მართლა რაღაცნაირად მათემატიკისანი არანაირი ისეთი სურვილი არ ქონდეს და არანაირი მიდრეკილება თვითონ სიტყვაც არ მომწონს. აქ მიდრეკილებაზე არ აგვაქვს ლაპარაკი. აქ გვაქვს იმ ელემენტარული რაღაცების შესწავლაზე და ხანდახან ასე ვამბობთ ხოლმე თუნდაც ხურდაშიც რო არ მოგატყილონ. დაგაინტერესებს კაცო ეს ხალხი ასე კარგად აღწერს ამ მათემატიკას. და მართლაც როგორც კი მათემატიკის ერთ ამოცანას თუ გნებავთ ტესტი დავარქვათ ბოლო ხანებში ესებობენ ამოხსნი როგორც კი ის 10 თუ 15 წუთი იმ ფიქრში წამომყვები მე სხვა სანუბალოდ შენ იქნები მარტო იმ ამოცანასთან და გექნება ფიქრის გარემო და განცდა იმ სიამოვნების განცდა დამერწმუნეთ ეს შრომა არავინ თქვას რომ შრომა არ არის ეს შრომა გონებრივი შრომა მაგრამ მას მოყვება დიდი სიამოვნება და დიდი ბედნიერების აღქმა ეს გადაჭრა პრობლემის და კონკრეტულად არის ხოლმე სწორი პასუხის მიღება. აი ახლა ერთი მინდა ერთი საინტერესო ამოცანა შემოგთავაზოთ. აბა როგორ კარგად ფიქრობთ. როგორ კარგად გავარჯიშებული გვაქვს გონება და მე ერთ გაკვეთილზე წინაზე რომელიღაცაზე გითხარით ერთი ხანდახან მავიწყდება ვინ თქვა ცნობილი ძალიან ცნობილი გენიოსების აი მეცნიერების მათემატიკის ბურჯების გამონათქვამსაც ვიტყვი რომ მათემატიკის ამოცანების კეთება ვარჯიში ამებში ეს გონებისთვის იგივეა რა სპორტულ მანეჟში ვარჯიში კუნთებისთვისო გესმით როგორ წესრიგში მოყავს მათემატიკას ჩვენი გონება. აი ახლა ამოცანა ასეთია. ცნობილია რომ სამნიშნა რიცხვი ნულით არ ბოლოვდება. სამნიშნა რიცხვია. ერთი იცით რას გავაკეთებ მე ახლა? სამნიშნა რიცხვი აი რგოლებში შიგნით როგორც გინდა ჩაიწეროს რაღაცა ციფრები. ძალიან ყურადღებით ყველა ამოცანის ამოხსნის დროს პირობა უნდა ვიცოდეთ შესისხორცებული უნდა ქონდეს აი რა წერია და ერთ-ერთი ჩემო ძვირფასო მეგობრებო ერთ-ერთი პირველი კრიტერიუმი რაც არაერთხელ მინახავს და თქვენს დამეთანხმებით ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცაში ვეთანხმებით ერთმანეთს რასაც გეუბნებით რომ ეს ესეა რომ დამიჯერებთ და გააკეთებთ მიხვდებით რომ თურმე მართლაც მეუბნებოდა ეს ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით მე გამოცდილებიდან როგორც მასწავლებელი ისევე როგორც ყველა მასწავლებელი მათემატიკის ყველა მასწავლებელი ბავშვი როდესაც მოდის და ისეთ ვერ გავაკეთე მოგამას გეუბნება. აბა მითხარი პირობა ვერ ამბობს პირობას. როგორ შეიძლება ჩვენ ეს დავიჯეროთ თუ მართლა გულით ეწადა დაკარგა დახარჯა დრო დაკარგული არ არის ის დახარჯულია ფიქრი ამოცანის ამოსახსნელად ან ნებისმიერი რაღაცა საკრის გადასაწყვეტად ეს დაკარგული დრო არ არის რაც არის მართლა ჭეშმარიტი ფიქრი და აზროვნება. აბა ამოცანის პირობა მითხარი თუ გუშინ მართლა იფიქრე ამ ამოცანაზე და არაფერი არ არის გასაკვირი რაღაც ამოცანას ვერ გააკეთებ ეს კიდევ ერთხელ ვამბობ ძალიან ბუნებრივია მე თვითონ ალბათ რამდენჯერა მაქვს ეს ამოცანა გაკეთებული იმიტომ რომ ასაკეთ დიდი ვარ მე თვითონ მერწმუნეთ და ყველა მათემატიკის ყველა მასწავლებელი სჭირდება თითოეული ამოცანა დიდხანს ხანდახან ფიქრი და ხანდახან გაგვეცინება დედა რა იოლი იყო მაგრამ უცებ არ გამოვიდა. რა გვჭირდა ფიქრი და როცა პასი ვერ გეუბნება პირობას, აი უკვე ხვდები რომ წაიკითხა ზერელეთ
ვერ მიხვდე ახლა რა არის და იტყვის რომ ვერ გავიგე. თორე თუ იფიქრე აუცილებლად პირობა მისი გახსოვს ზეპირად. გავაგრძელეთ. სამ ნიშნა რიცხვი არისო. რომლის სამ ნიშნა რიცხვი ნულით არ ბოლოვდება. ესე იგი აქ ნული არ არისო. ცხადია პირველიც არ იქნება ნული. ათეულების ციფრი არ შეგვეშალოს. როცა ლაპარაკობ ათეულებზე, ასეულებზე, იქ ყოველთვის იგულისხმება ციფრი. როგორც გავიხსენოთ 7501. მარჯვნიდან სიტყვაზე ამ შემთხვევაში მესამე, ანუ ხუთიანი არის ასეულების აღნიშნელი ციფრი. რომ არ დაგვავიწყდეს და არც დაგვიწყნია ფიქრობ, მაგრამ მაინც ამას გაშლილი სახით დაგიწერთ, ეს არის 7 ჯერ 1000, ანუ 7 არის ათასეულების აღნიშნელი, 5 არის ასეულების აღნიშნელი რა? ციფრი და აქვე გეტყვით ხუთიანი, გოგამა ციფრია თუ რიცხვი, ხუთიანი ციფრიც არის და ამავე დროს ხუთიანი რიცხვიც არის. მაგრამ 7501 ციფრი არ არის. ეს რიცხვია, ეს არის ხუთიანი ასეულების აღნიშნელი 5 ჯერ 100. დამატებული 0 ჯერ 10 და დამატებული 1. მას ვაგრძელებთ ამოცანას. ასეულების ციფრი ორჯერ მეტია, ათეულების ციფრი ორჯერ მეტია ასეულების ციფრზე. ათეულების ციფრი ორჯერ მეტია ასეულების ციფრზე. ასეულების ციფრი, მოდი ვარიანტებს განვიხილავ მე ესე. ეხლა მაინც სწორი გზით არ მივდივარ. და არაერთხელ ხდება ხოლმე ასე. ამოცანას გავაკეთებ. შეიძლება გძელი გზით მივიღე პასუხს და მე რეოცებ მივხვდები რომ რატო ვწვალობდი ამდენს. ხო შეიძლებოდა მოკლე გზით გამეკეთებინათ და რა თქმა უნდა ხედავ რომ ძალიან ბევრ ამოცანას აქ ამოხსნის სხვადასხვა ვარიანტი ისევე როგორც ძალიან მარტივად შეიძლება თქვა ერთი ადგილიდან მეორეზე მიხვიდე სხვადასხვა გზით და შეიძლება ზოგადად გაუვალი გზით შინ აღმოაჩინო იგზა და წახვიდე. ჩვენ ვარჩევთ ამ გზებიდან საუკეთესოს. მას ათეულების რიცხვიო ციფრი უკაცრავად ორჯერ მეტი ასეულებზე. თქვათ ასეულები თუ არის 1, მაშინ ათეულები უნდა იყოს 2. ასეულები თუ არის 2, ათეულები უნდა იყოს 4. პირობის თანახმად, აბამეტის პირობა ხო უნდა დავაკმაყოფილო. თუ ასეულების რიცხვია 3, ათეულების უნდა იყოს 6. და თუ ასეულების ციფრია, მაბადიეთ 4, ათეულების ციფრი უნდა იყოს 8. აქ შეიძლება რომ ასეულების ციფრი იყოს მაგალითად 7. მაგრამ ამ პირობით რომ ათეულების ციფრი ორჯერ მეტი უნდა იყოს არ გამოდის. არანაირად არ გამოდის, იმიტომ რომ 14 როგორ 14 რიცხვია. მას ან ასეულების ციფრი უნდა იყოს 1, 2, 3 ან 4. დამთავრდა. 5-იც არა, იმიტომ რომ ათეულების რიცხვი ორჯერ მეტი უნდა იყოს 10. 10 როგორ ჩაიწერება? 1 ციფრი უნდა ჩავწერო და 10 იწერება 2 ციფრით. მას აი ასე მიუყვები ჯერ ამ გზით დავაპირე მე და კიდევ ვამბობ. არ არის ერთადერთი სწორი გზა, მაგრამ ნახოთ ახლა რა გამოგვივა. და მას ათეულების ციფრი ორჯერ მეტი ასეულებზეო. ეს ვარიანტები განვიხილე 6, 7 ამორიცხულია და 6 ჯერ მეტია ერთეულების ციფრზეო. ერთეულების ციფრზე 6 ჯერ მეტიო. ორიანი ვერანაირად ვერ იქნება. აი აქ რა ციფრიც არ უნდა ჩაწერო, იმაზე 6 ჯერ მეტი. ვერ 4-იანი. აი 6-იანი კი. აქ თუ ჩავწერ 1-იანს, აქ ჩავწერ 6-იანს და აქ ჩავწერ 3-იანს. აი ჩემი ამოცანის პირობა დაკმაყოფილებულია, რა თქმა უნდა, ყველა პირობა უნდა შესრულდეს. აბა რა სამთხოვდნენ? უნდა ათეულების ციფრი ორჯერ მეტი იყოს ასეულებზე და 6 ჯერ მეტი ერთეულებზე. აი ჩემი ამოცანა. აი ესე ამოხსენი. მიხარია, ვარ ბედნიერი. ახლა ასეთი ამოცანა. დღეს ცოტა წამახალისებელ რაღაც საკითხებს ვაკეთებ, ზუსტად პროგრამიდან გათulis. იმიტომ რომ როდის რა დაგჭირდება, ჩვენ ხო არ ვიცით. ჩვენ აი ამ წილადების შეკრება, რიცხვების გამრავლების ცოდნა, ყველა ის რაც აქამდე გავიარეთ. მე მჭირდება რაღაცა კონკრეტული ამოცანის
შემთხვევით დასმული ამოცანის გადასაჭრელად. აი ახლა ამოცანას ასეც მეუნებიან და ვნახოთ, აი ამდენი ხანი მე რო ვიფიქრე, ჩემი აი ესეთ შეიძლება ვთქვა, გავარჯიშებული ტვინი, ჩემი გავარჯიშებული გონება, აბა ამას გადალახავს. რას მეკითხებიან? რისი ტოლი შეიძლება იყოსო? რისი ტოლი შეიძლება იყოს ორი მომდევნო ნატურალური რიცხვის ნამრავლის ათობითი ჩაწერის ერთეულების ციფრი. გავიაზროთ. რისი ტოლი შეიძლება იყოს ორი მომდევნო ნატურალური რიცხვის ნამრავლის მოდი ეს წამით აგერ გავჩერდები რა. ორი მომდევნო ნატურალური რიცხვის, ესე იგი შეიძლება იყოს 13 და 14. შეიძლება იყოს 0 და 1. შეიძლება? 0 არ არის ნატურალური რიცხვი, არ შეიძლება. შეიძლება იყოს 51 და 50. ხომ? ორი მომდევნო ნატურალური რიცხვი. შეიძლება იყოს 107 და 108. აი ეს დავადგინე მე, რომ ასეთი წყვილი არის უამრავი. ორი მომდევნო ნატურალური რიცხვი. მათი ნამრავლი ცხადია, რაღაცა ერთი კონკრეტული რიცხვია, რომელიც თავდება ერთი ციფრით. ყველა რიცხვი თავდება ერთი რაღაც კონკრეტული ციფრით. რისი ტოლი შეიძლება იყოს ორი მომდევნო ნატურალური რიცხვის ნამრავლის ათობითი ჩანაწერის ერთეულების ციფრი. ათობითი ჩანაწერის რას ვამბობთ ჩვენ? ჩვენ ახლა ათობით ჩანაწერს გვაქვს. ათობით სისტემაში გვაქვს ჩანაწერი ყველაფერი. ჩვენ სხვა სისტემას არ ვიყენებთ. უბრალოდ ვიცით რომ არსებობს, ხო? აი კონკრეტულად მას რას მეკითხებიან? 13 და 14 რო გავამრავლე ეს ორი მომდევნო ნატურალური რიცხვი. მივიღე რაღაცა რიცხვი. ის რიცხვი მთავრდება რაღაც ერთი ციფრით. ორი მომდევნოს ნამრავლი რა ვარიანტია შეიძლება მქონდეს? აი რა ციფრით შეიძლება მთავრდებოდეს და აი მას მე გავაკეთებ ასეთნაირად. ნებისმიერი ნატურალური რიცხვი მთავრდება 10 ციფრით, რომელიღაცა ერთ-ერთი ციფრიდან იმ 10-დან. ან ეს არის ციფრი 0-ით დამთავრებული, 0 არ შეგეშალოთ. 0 არ არის ნატურალური, მაგრამ 0-ით მთავრდება ნატურალური რიცხვი, მაგალითად 60. 60-ის შემდეგ არის 61, 62, 63, 64, 65, 66, 67, 68, 69. ეს 10 რიცხვი მე წავწერე რატომ იცით? წარმოდგენა შეგექნათ თქვენ, რომ ყველა რიცხვი ნატურალურზე მაქვს ლაპარაკი. თავდება 10 შესაძლო ვარიანტით. 10 რომელი ამ 10 ციფრიდან რომელიღაცა ერთით. ან 0-ით, ან 1-ით, ან 2-ით, ან 3-ით, ან 4-ით, ან 5-ით, ან 6-ით, ან 7-ით, ან 8-ით, ან 9-ით. წესი გამრავლების, ან ჩვენ ვამბობთ ალგორითმი, მარტივად რო თქვა, აი მოქმედებების წესი როგორ არის, ვიცი ძალიან კარგად. 60-ის მაგირად შეიძლება ყოფილიყო რიცხვი 30. მე რას ვამბობ? რაზე ვამახვილებ ყურადღებას, რომ ერთი რაღაცა დავინახეთ. კარგად დავინახეთ, რომ ყველა რიცხვი ნატურალური თავდება ან 0-ით, ან 1-ით, ან 2-ით, ან 3-ით. რაღაც ძალიან ისე შთამბეჭდავად ვამბობ, თვითონ დიდი რაღაცა აღმოჩენა გავაკეთე. ან 4-ით, ან 5-ით, ან 6-ით, ან 7-ით, ან 8-ით. ესენი არ ჭირდება 60 ავიღე უბრალოდ რომ მაგალითისთვის დამენახა. დამენახებინა თქვენთვის, იმიტომ რომ მე არაერთხელ მithქვამს, რაღაცა ზოგადად ამოხსნის დროს რაღაცა მაგალითისთვის. ხანდახან ერთი კონკრეტული შემთხვევა მიმანიშნებს თუ რა გზით უნდა წავიდე. მიმანიშნებს და შემდეგ ვაკეთებ დასკვნას ზოგადისთვის. მას ვამთავრებ ჩემს პირობას, ჩემს აი ამ განმარტებას, რომ ნებისმიერი რიცხვი ნატურალური მთავრდება ან 0-ით, ან 1-ით, 2-ით, 3-ით, 4-ით, 5-ით, 6-ით, 7-ით, 8-ით, ან 9-ით. დამთავრდა, მეტი ვარიანტი არ არის. რას მეუნებიან? ორი მომდევნო ნატურალური რიცხვის ნამრავლი
რა ციფრით შეიძლება დამთავრდეს. ეს რაღაცა რიცხვი შეიძლება იყოს უზარმაზარი 1,758,927 გამომრავლე 18 მილიარდ რაღაცაზე რაღაცა უსაშუალო დიდი რიცხვი იქნება რომელიც დამთავრდება აუცილებლად ერთი ციფრით. თუ ნული დამთავრდა ეს ციფრი, მისი მომდენო ეს რიცხვი მაბატიეთ და დამთავრდა ციფრი ნულით. მისი მომდენო იქნება 1 და მათი ნამრავლი დამთავრდება ნულით. გავიგე. თუ ნატურალური რიცხვი მთავრდება 1-ით, მისი მომდენო არის 2-ით, მათი ნამრავლი დამთავრდება 2-ით. გავიგე. თუ ნატურალური რიცხვი მთავრდება 2-ით, ციფრი 2-ით, მისი მომდენო არის 3 და მათი ნამრავლი დამთავრდება ციფრი 6-ით. თუ არის ნატურალური რიცხვის ბოლო ციფრი 3, 4-ზე ნამრავლით მაძლევს 2-ს. თუ 5-ზე, აი 5-თან უკვე აქ როგორ რა მაქვს, ხედავთ 4-ჯერ 5 0 დამთავრდება 5-ჯერ 6 0. 6 და 7 მაძლევს ბოლოში 2-ს, 7 და 8 მაძლევს 6, 8 და 9 ციფრი დამთავრებული ნატურალური რიცხვების ნამრავლი ბოლო მაქვს რიცხვი რომელიც თავდება ბოლო ციფრით 2 და მას რა აღმოჩნდა. ხედავთ როგორი ესეთი კანონზომიერება ესეთი აღმოჩნდა რეალობა ესეთია რომ ნებისმიერი ორი ნატურალური რიცხვის ნამრავლი შედეგად მიღებული რიცხვი მთავრდება ან 0-ით, ან 2-ით, ან 6-ით. ფიქრობ საინტერესო ტესტი თუ დავალება ამოცანა გადაგავაკეთეთ და დავწუნდით რომ შეუძლებელი არაფერია. შემდეგ მესაძნეობამდე.